Ունիკებს უყვართ კამერების იმპოზირება. გაკეთებული საქმეებით თავის მოწონება და უნდათ რომ ეგრეთ წოდებულ საგმირო საქმეებზე სრულად მედია საუბრობდეს. ოღონდ ხარისხსა და მასშტაბურობაზე აქცენტის გარეშე. Თავარია მერის, გამგებლის, გუბერნატორის ან საკრებულოს თავმჯდომარის დაუღალავ შრომაზე ვისაუბროთ და როგორც თავად ამბობენ ტელევიზორში გამოვაჩინეთ. გამოვაჩინეთ, მოყვებით როგორ შენდებოდა ქუთაისი, იგებოდა გზები, როგორ აუშენეს სოციალურად დაუცველებს საერთო საცხოვრებელი და დღეს რა ხდება. სამწუხაროდ უნდა მოყვეთ როგორ ინგრევა ორი წლის წინ აშენებული კედლები, დაგებული გზები და ადგილობრივმა მთავრობამ როგორ გაატანა წყალს მილიონობით ლარი. ამ შემთხვევაში რიოს. მოტყვებულ ქუთაისელებს შეხვდა ცოტნე გეგეჭკორი, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება ქუთაისიდან დაბრუნებული. ცოტნე, რამდენად ძიმე ვითარება დაგვხვდა ადგილზე? Სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიში ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიის 2015-17 წლების საქმიანობის შესახებ 73 გვერდიანია და მასში არაერთი მაგალითია მოყვანილი, როგორი ხარჯებოდა საბიუჯეტო სახსრები არამიზნობრივად. დასკვნის მიხედვით, ზოგიერთ შემთხვევაში თანხები ან ზედმეტად იყო გადახდილი, ან სამუშაოები უხარისხოდ შესრულდა, რადგან მერია ობიექტების ჩაბარებისას მის ხარისხს არ ამოწმებდა. შესაბამისად, დღეს ეს ობიექტები ხელახალ რეაბილიტაციას და დამატებით ფულს აჭიროებს. აუდიტის ანგარიშზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ გაფლანგულია დაახლოებით 4 მილიონ ლარამდე. ბუნებრივია, დაკონკრეტებით ვერ ვიტყვით, სად წავიდა ეს ფული, წყალში გადაიყარა თუ ვინმე ჯიბეში მოხვდა, ამის გარკვევა გამოძიებას მოუწევს. აუდიტის დასკვნის კვალდაკვალ ჩვენამდე უკვე მოვიარეთ ოზურგეთი. ონი და ფოთი, დღეს კი ჩემს რეპორტაჟში ნახავთ, როგორ იხარჯება საბიუჯეტო სახსრები ქუთაისში. Tavallı sahşı bir çoğru, tamas fikros. Ne bileyim, mesene kvaldan gitsin kardoni. Kağaldi sahli Romusic, sosyal ura dağıtçılı ocağı oriyata şidmet alışıya sahles, oriçli şemdek ase gamoyu kureba. Uxarits xoçesrule bul samuşa öbşi zedmetat gadahtili gansak utrebit, didi odenobit sabi ucet o sahsrebiz gamo. Kutayışı, Nikias kuçasem de bare es sosyal uri satskavrisi, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიში მოხდა. დოკუმენტში პირდაპირ წერია, რომ ქუთაისის მუნიციპალიტეტმა შენობაში 2 მილიონი ლარით მეტი გადაიხადა, ვიდრე ეს რეალურად ღირდა. ჩერებზე უნდა დავდგე, რომ მივწვდე. აი ასე. ასე. აი ასე. პროექტის მიხედვით, სოციალურ საცხოვრის აივნები უნდა ჰქონოდა, თუმცა არ აქვს. Აქ მცხოვრები ადამიანები სარეცხ სადარბაზოებში აშრობენ. კორპუსი გაზიფიცირებულია, თუმცა ბუნებრივი აირის მიწოდებაზე კომპანია უარს ამბობს. მიზეზი არასწორად დაპროექტებული ოთახებია, რომლებიც აქ მცხოვრებ სოციალურად დაუცველებს ერთმანეთისგან ფარდებით აქვთ გამოყოფილი. კედლებს ნელ-ნელა ბზარები უჩნდება. İşleba yatakit. Kiniskare bebs saketebi zureba. Sahabazano epşiki çeri tavze engrevat. Ali çamodis kezlebze. Çeri çamo varda. Pandurepşi çön vermi xezebi çiheşi var. Gardai misarom şenoba satsxorobel standartebs verakma qopilebs dasqnashi natkomia. Rom meriam şenobis şesxedis konkursi ert konkretul pretendents muargo. Da şemdeg misgan şenoba ara sabazro pasat şeisqida. Ekspertiz ამ თქვა, რომ 1 კვადრატული მეტრის ღირებულება ამ საცხოვრიში არა 1000, არამედ 540 ლარი იყო. აუდიტის სამსახური მიიჩნევს, რომ გამოძიებამ უნდა გასცეს პასუხი კითხვას, რატომ შეესყიდა მუნიციპალიტეტმა საცხოვრისი იმაზე გაცილებით ძვირად, ვიდრე რეალურად ღირდა. გაცილებით უფრო ქალაქის პრესტიჟულ და კარგუბანში ტოლითა და განსახლების სამინისტრომ იგივე პერიოდში შეიძინა საცხოვრებელი სახლები მოსახლეობისთვის, რომელშიც გადაიხადა მაქსიმალური გადახდილი თანხა აქვს 1 კვადრატულ მეტრზე 850 ლარი. თქვენ თუ ამას შეეჭვგებარებათ, მე როგორც ვიცი, ეს წელია გამოძიება. აბა ხარ აუნ და რატო ვერ შევთ რომ შეიძლება მერე დააზიანოს? რატო ფიქრობთ რომ ცხოვრებაში კიდე ერთხელ ეს ყოველ ისე ქვია კვირაში ერთხელ რო ჭერი ვაგდება ტუალეტში, ესეც მერე დააზიანებს. არა, კიდე ერთ შეგეუბნები. თავზე იმას რა ქვია? არა, ძალიან დაラウნი არ არაფერსა და მე როგორც ვიცი, არ უთა ჩელენ კედლებზე? არ ვიცი, კიდე ერთ შეგეუბნები. ეს კი ყოფილი მერის პოზიცია, რომლის მერობის პერიოდში საცხოვრისის მშენებლობაზე კონკურსი გამოცხადდა და სამუშაოები შესრულდა. შოთა მურღულია ცდილობს დაგვარწმუნოს, რომ ფული არავის შეუჭამია.
დასტურად გაჩენებს დასკვნას, რომელიც მისი მტკიცებით აუდიტის სამსახურს მხედველობიდან გამორჩა. სრული პასუხისგებლობით ვაცხადებთ, რომ ჩვენ გავეცანით ყველა დოკუმენტს, ყველა წარმოდგენილ დოკუმენტს, მაგრამ არსებობს აუდიტორული მიდგომა, ანუ ჩვენ ვაფასებთ კონკრეტული მტკიცებულებების სანდოობას. არადა დასკვნა აუდიტორებს ნანახი აქვთ. Arasandot ki imito miichneve rom Grant Thornton-ma pasim chenebeli kompaniis mier mitsodebuli monatsembis mikhedvit datvala. Qopili meri auditis samsakhuris sangarishi moqvanil sva faktebsats aretanxmeba. Magalitad arts imas, rom puli gaiplanga Asatianis kuchaze saniagre sistemis moqobashits. Ak meriam tsqals 168000 lari gaatana. Ukharisqot ketseboda qolaper da akhla ketseba kidel ra ikneba gmertmais. Ასათიანის ქუჩის მცხოვრებლები გვეუბნებიან, რომ ქუჩა უკვე მესამე წელია გადათხრილია, რადგან სანიაღვრე სისტემამ წყალი ვერ გაატარა. გადმოხეთქილმა წყალმა კი გზაც დააზიანა. ახლა მერიას მისი მოწყობა ხელახლა უწევს. ყოფილი მერი პასუხისგებლობას ამ ფაქტზეც გაორბის. Თქვენ რას ფიქრობთ, რომ მე როგორც მერი ყველა სამუშაოს, ყველა გზის თემაზე შეიძლება სრულად ინფორმირებული ვიყო? წვიმის დროს ეზოები და სახლის შესასვლელები წყლით იტბორება კოლხეთის ქუჩაზე. Sadat gziz rehabilitatsiya 2015 წელს 400000 ლარამდე დაჭდა. ბეტონი რომ დააგეს, მხოლოდ შემდეგ გაახსენდათ, რომ წყლისმილები იყო შესაძლებელი. ასეთი ბეტონის გზას აწი ჩვენ ვინ გაგვიკეთებს? არ ამგონია ვინმე რომ გააკეთოს ისი ხარისხიანად, როგორც მაშინ იყო გაკეთებული. აუდიტის მიერ ჩატარებული შემოვლისას წყლის სისტემის რეაბილიტაციის მიზეზით 45 ქუჩა ხანგრძლივი დროით იყო გადათხრილი და დაზიანებული. ნაწილი ახლაც იმავე მდგომარეობაშია. Merias კომპანიისთვის დაზიანებული საგზაო ინფრასტრუქტურის აღდგენის მოთხოვნით არ მიუმართავს. არ გამოუყენებია საჯარიმო სანქციები. Დარც ზარალის ანაზღაურება მოუთხოვია. Холода аудитის შემდეგ, რაც აუდიტის ჯგუფი დაინტერესდა აღნიშნული საკითხით, მერიამ მიმართა სასამართლოს კომპანიის დაჯარიმებასთან დაკავშირებით. რატომ იყო მერია ლოიალური ცალკეული კომპანიების მიმართ, მაშინ როცა საჯარო ინტერესი ზრალდებოდა ამის გარკვევა გამოძიებას მოუწევს. მსგავსი დამოკიდებულების შესახებ ინფორმაცია სანგარიში მრავლად ხვდებით. Მაგალითად, ხარისხის ექსპერტიზის გარეშე ჩაიბარა მერიამ ყაზბეგის ქუჩის სანიაღვრე ქსელის და გრანიტის ფილების მოწყობის სამუშაოები. გზა, რომელიც ერთ-ერთ მთავარ ტურისტულ მარშრუტს ემთხვევა და 400000 ლარამდე დაჭდა 4 თვეში დაზიანდა. ორმოების რიცხვი ნელ-ნელა მატულობს და გზის საფარი დღეს ასე გამოიყურება. Ხო, დაზიანების ხარისხი არ იყო იმხელა, რომ თავიდან სამუშაოები ჩატარებულიყო. Და გავლას ან რაიმე გადაადგილებას პრობლემას არ უქმნიდა, არც ახლა არ უქმნის, შეგვიძლია გავიდეთ. სანიაღვრე სისტემები გაუმართავია და ასფალტის საფარი დაზიანებულია ქალაქის ცენტრალურ ქუჩებზეც. შენობების ფასადების მდგომარეობა კრიტიკას ვერ უძლებს. გარდა ინფრასტრუქტურული პროექტების აუდიტის სამსახური მიიჩნევს, რომ ფული გარეგანტების სისტემის მომსახურებაშიც გაიფლანგა. Kerzot municipalitetma 2015-16 წლებში მიმწოდებელს 9 მილიონამდე გადაუხადა იმაში, დღისა და ღამის საათებში ორჯერ დაეთვალიერებინა გარეგანათება. აუდიტმა ვერ შეძლო დაედგინა, ნამდვილად ათვალიერებდა თუ არა ვინმე სისტემას. არადა ქუთაისის მერი ამაში ყოველწლიურად დაახლოებით 220000 ლარს იხდიდა. მაშინ როცა დღეს ამ და კიდევ რამდენიმე მომსახურებაში საერთო ჯამში მხოლოდ 91000 ლარს იხდის. Ჩვენ რა თქმა უნდა სხვა მუნიციპალიტეტებში არსებულ ვითარებასაც შევისწავლით და ეტაპობრივად რეპორტაჟებსაც იხილავთ კვირის ბოლოს. Ახლა კიდევ ერთ